სინამდვილეში დავით სარაჯიშვილი იყო ალბათ ერთ-ერთი ადამიანი, რომელმაც რეალურ ცხოვრებაში განახორციელა ის, რასაც ილია ჭავჭავაძე თეორიულად მთელი ცხოვრება ქადაგებდა. Და ალბათ ამიტომაც არ იყო შემთხვევით, რომ ილია ჭავჭავაძეს განსაკუთრებული დამოკიდებულება ჰქონდა დავითის მიმართ და დავით სარაჯიშვილის სახლში, რომელსაც ახლა წერალთა სახლს უწოდებთ, ძალიან ხშირად იმართებოდა ლიტერატურული საღამოები, სადაც პოეტები და მწერლები პირველად წარადგენდნენ ხოლმე თავის ლიტერატურულ ნაწარმოებს. სხვათაშორის ილიას ლიტერატურული ნაწარმოების ნათლიასაც დავით სარაჯიშვილს უწოდებდნენ და დავითის სახლში მან პირველად წაიკითხა ოთარან თქვევიც. Და სწორედ აქ უამრავმა ქართველმა მხატვარმა წარმოადგინა პირველად თავის ნამუშევრები და იმდენად უხაროდა დავით სარაჯიშვილის ნიჭიერი ახალგაზრდა ქართველის აღმოჩენა, რომ გიგო გაბაშვილის გამოფენის დროს, როგორც მაშინდელი მემატიანები წერენ, სველი ტილოებიც კი გამოფინეს. დავით სარაჯიშვილი იყო პირველი ქართველი, ვინც მოიგონა დაამკვიდრა საქართველოში სტიპენდიის ტრადიცია. ამ სტიპენდიით ევროპის საუკეთესო უნივერსიტეტებში გააგზავნა ვანო სარაჯიშვილი, იაკობ ნიკოლაძე, მოსე თოიძე, მელიტონ ბალანჩივაძე, ფილიპე გოგიჩაიშვილი და მთელი თაობა საუკეთესო ქართველი ხელოვანი ადამიანებისა და მეცნიერებისა, ვინც შემდეგ მე-19 საუკუნეში განათლების მიღების შემდეგ მე-20 საუკუნეში შექმნა ქართული კულტურა. შემთხვევითი არ არის, რომ სწორედ ილიას სურვილით და კარნახით მან ქართულად ათარგმნა ყურანი იმისათვის, რომ მუსულმან ქართველებს, ქართველებს, რომლებიც ცხოვრობენ არამხოლოდ საქართველოში, არამედ მის ფარგლებს გარეთაც, ჰქონდათ შესაძლებლობა ქართულად ეკითხათ ყურანი და არ დავიწყებოდათ ქართული ენა. დავით სარაჯიშვილი არის შესანიშნავი მაგალითი იმისა, თუ როგორ შეუძლია თუნდაც ერთ ადამიანს, თუ ის მოინდომებს გარემოს, საზოგადოების და სამყაროს შეცვლა.